კრიმინოგენული შემთხვევები და გახსნილი საქმეების შინაგან საქმეთა სამინისტრო ბოლო 6 თვის სტატისტიკურ მონაცემებს აქვეყნებს. ანგარიშის მიხედვით დანაშაულის ფაქტები შემცირდა, გამოძიებული საქმეების რაოდენობა კი გაიზარდა. მონაცემები ამნისტირებულ პირებსაც ეხებათ. უწყების მიერ გასაჯეროებული ციფრები არადამაჯერებელია ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის. შენიშვნები აქვთ არასამთავრობო სექტორშიც. 2013 წლის პირველ ნახევარში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით დანაშაულმა 3267 ერთეული თიკლო, ხოლო დანაშაულის გახსნის მაჩვენებელი გაორმაგებულია. 2013 წლის პირველ 6 თვეში ქვეყანაში 14128 დანაშაულის ფაქტი დაფიქსირდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, როდესაც 17485 კრიმინალური ფაქტი აღირიცხა, 3267 ერთეულით ნაკლებია. კრიმინალური ფაქტების კლებასთან ერთად იმატა პოლიციის მიერ გახსნილი დანაშაულის მაჩვენებელმაც. 2013 წლის პირველ ნახევარში დანაშაულის გახსნის მაჩვენებელმა 51% შეადგინა, რაც თითქმის გაორმაგებულია 2012 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, როდესაც დანაშაულის გახსნის მაჩვენებელი 24% ფიქსირდებოდა. ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს 2013 წლის ბოლო 6 თვის სტატისტიკური მონაცემებია, რომელიც ქვეყანაში კრიმინოგენულ მდგომარეობას ასახავს. ფართო მასშტაბიანი ამნისტიის და შეწყალების შემდეგ ასეთ შედეგს შინაგან საქმეთა მინისტრი პოლიციის კარგი მუშაობით ხსნის. ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოში ტურისტების სამჯერ მატებას სტაბილურ მდგომარეობას უკავშირებს და კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს საერთაშორისო ნარკოტრაფიკის საქმის გახსნის მნიშვნელობას. აქვე მინდა შევეხო ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, რაც იყო, რაც არის უპრეცედენტო დიდი რაოდენობით, დიდი ოდენობით ნარკოტიკების ამოღება. ეს ფაქტი არ გაკეთებულა, არ მომხდარა რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში. პოლიციამ, ჩვენმა სამართალდაცვა ორგანოებმა, ჩვენმა სამინისტრომ შეძლო და ღირსეულად გაუწია წინააღმდეგობა იმ გამოწვევებს, რომელიც არსებობდა პირველი თვეების განმავლობაში, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში. ძალიან სასიხარულოა და მე მინდა პირველ რიგში თითოეულ პოლიციელს, თითოეულ თანამშრომელს, ჩვენი სამინისტროს გადავუხდით გულწრფელი მადლობა, ვინაიდან რომ არა მათი თითოეულ მათგანის ძალისხმევა, ჩვენ ამ შედეგებს ვერ მივახცევდით. ტენდენცია, ვთქვა, დადებითისკენ არის, რასაკვირველი ეს ბუნებრივად დადებით განწყობას ბადებს. სასჯელახსრულების მინისტრი ბოლო დროის ტენდენციას, როდესაც ოპონენტები კრიმინალურ ფაქტებს ამნისტირებულებს უკავშირებენ, სამწუხაროს უწოდებს. სოზარ სუბარის განცხადებით, ამნისტირებულების ციხეში შებრუნების მაჩვენებელი დაბალია. პრეზიდენტის მიერ შეწყალებული წელს შეწყალებული პატიმრების დაახლოებით 4% უკვე დაბრუნდა უკან, მაშინ როცა ამნისტიით გათავისუფლებულებზე და პირობით ვადაზე გათავისუფლებულებზე ეს პროცენტი გაცილებით დაბალია. 1.5% არის დაბრუნებული ციხეში პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლებული პატიმრებიდან. ოპოზიცია კი შინაგან საქმეთა მინისტრს ციფრებით მანიპულაციაში ადანაშაულებს. ნაციონალური მოძრაობის ინფორმაციით ქვეყანაში დანაშაული არათუ შემცირდა, პირიქით გაიზარდა. შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ კრიმინალის კლებასთან დაკავშირებული განცხადება, მე ვფიქრობ, რომ მორიგიტყველი არის. ეხა შეიძლება ჩვენ რა განცხადებას არ უნდა გავაკეთოთ, საზოგადოება ას თავის თავზე გრძნობს იმას, რომ კრიმინალის რაოდენობა გაზრდილი არის. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკური მონაცემები, ოღონდ კრებსითად მიწოდებული, ერთ-ერთი არასამთავრობო კლევითი ორგანიზაციისათვის აჩვენებს, რომ აი ზოგადად ზრდა არის 16%, სამწუხაროდ იქ არ არის მუხლების მიხედვით გაშლილი. საპარლამენტო უმრავლესობა კი ოპონენტებს პროვოკაციულ განცხადებებში სდებს ბრალს. კოალიციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ კრიმინალური ფაქტების გახმაურებით ხელოვნური პროპაგანდა ხდება თითქოს დანაშაულმა იმატა. რეალურად კი სულ სხვა სურათია. წინა წლებში დანაშაულის ფაქტები იმალებოდა, ახლა კი ზუსტი აღრიცხვიანობა ხდება. პროპაგანდისტული საშუალებებით ამ თემებზე მუდმივი პედალირება, რომ აი ამ ხელისუფლებამ, ესე იგი დამნაშავეები და ბოროტმოქმედები და კაცისკვლელები გამოუშვა და ამის გამო გაუარეს და კრიმინოგენული ვითარება, ეს რა თქმა უნდა ასე არ არის. შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ მოყვანილი სტატისტიკური მონაცემები ამაზე მეტყველებს. ყველა ის პროვოკაციული განცხადება, რომ თითქოს რაიმე საფრთხეები უფრო მეტად არის გაზრდილი დანაშაულის თვალსაზრისით, ეს არის სრულიად უსახსრო და არის ტყუილი. არასამთავრობოები შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალ სტატისტიკურ შედეგებს მიესალმებიან, თუმცა ირაკლი ღარიბაშვილს ბოლო დროს გახმაურებულ კრიმინალურ შემთხვევებსაც ახსენებენ. მიესალმებით, რა თქმა უნდა, თუ ესეა, რომ
შემცირდა დანაშაულის რაოდენობა, მიუხედავად ამნისტიისა, ეს ცხადია კარგია. მივესალმები თუ ეს შედეგები ნამდვილად შეესაბამება რეალობას, თუმცა ძალიან შეწუხებულები ვარ, თუმცა გარკვეული ფაქტებით, რასაც ჰქონდა ადგილი, უკანასკნელი თვეების განმავლობაში და ფიქრობთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ იყო ძალიან ეფექტური. ეს არის წარმოუდგენელი შედეგია, ძალიან დიდი პროგრესია. 2013 წლის 6 თვის სტატისტიკური მონაცემები ირაკლი ღარიბაშვილმა გუშინ ბათუმში რეგიონების სამხარეო სამმართველოების ხელმძღვანელებთან სამუშაო თათბირზეც შეაჯამა. საკურორტო სეზონისათვის აჭარის რეგიონში თბილისიდან და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებიდან სამართალდამცავების დამატებითი კონტინგენტი ჩავიდა.